Kartuli ოცნების თუ შემოწირულობის გადარიცხვის გამო 4 ოჯახს სახლებიდან გასახლება ემუქრება. Კონტროლის პალატა მათ ფულადი ჯარიმა დააკისრა. ჯარიმის გადაუხდელობის გამო კი მათ საახსრულებლო ბიუროსგან ქონების დაყადაღების შესახებ გაფრთხილება მიიღეს. დაჯარიმებულები თავს დამნაშავედ არ მიიჩნევენ და ჯარიმასაც პრინციპულად არ იხდიან. 4-ვე პირი დავის გაგრძელებას ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოში აპირებს. Kavtaradis kuchis 20 numerši mumlaurebis ochexi uke 44 წელია ცხოვრობს. Mat shesadlua male sakhlis datoveba moukhtet. Kartuli ოცნებისთვის შეწირული 15000 ლარის გამო ბესიკ მუმლაური და მისი მეუღლე თამაშა ჩიტაია 150000 ლარით დააჯარიმეს. ჯარიმის გადაუხდელობის გამო კი აღმასრულებელი ბიუროსგან გასახლების შესახებ გაფრთხილება მიიღეს. 8 საათიდან ყოველ წუთას ველოდებით გამოსახლებას. გამოსახლებას ისე რომ ფაქტიურად წასასვლელი ადგილი არ სადარა გვაქვს. Arts dacha gvaqs sofeshi, arts დასადგომი ადგილი საერთოდ არაფერი აღარ გაგაჩნია. მუმლაურების მსგავსად ქონების დაყადაღება ემუქრებათ მარია მეტრეველსა და ვახტანგ გედიშერაშვილს. დაჯარიმებულებმა საკუთარი პრობლემები დღეს ჟურნალისტებს გააცნეს. Მე დანაშაული არ ჩამიტენია. ჩემი დანაზოგი 10000 ლარის ოდენობით ქონდა უფლება ჩემი შეხედულებით როგორც მოქალაქეს, როგორც პიროვნებას, ჩემი შეხედულების მიხედვით გამკაია. Kartuli ოცნების ანგარიშზე 4-ვე პირმა ჯამში 35000 ლარი გადარიცხა. Კონტროლის პალატამ საეჭვოდ მიიჩნია საშუალო შემოსავლის მქონე ოჯახებისგან შემოწირულობის გაცემა და ეს ფაქტი მესამე პირის მიერ კანონის გვერდის ავლით ფულის გადარიცხვა შეაფასა. Როგორც კონტროლის პალატამ, ასევე სასამართლოებმა ჩათვალეს, რომ ამ ხალხს არ ჰქონდა საკმარისი შემოსავალი, რათა დაეზოგათ ამ ხალხთა თანხები და შესაბამისად თავისი შეხედულების მიხედვით შეეწირათ გარკვეული ორგანიზაციისთვის. ქართულ ოცნებას დახმარების სახით მიღებული თანხა კონტროლის პალატამ სამ დღეში უკან დააბრუნებინა. სამ ოჯახს კი დღეს სახლებიდან გასახლება ემუქრება.